მოგესალმებით პატივცემულო მასმედიის წარმომადგენლებო და დიდ მადლობას მოგახსენებთ იმასთან დაკავშირებით, რომ ასეთი აქტიურია მასმედია ამ თემის მიმართ და ეს გასაკვირი არც არის. ჩვენ ახალი თქმა, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ბევრის არაფრის შეგვიძლია. მე მესმის თქვენი დაინტერესება თემის აქტუალობიდან გამომდინარე, მაგრამ არსებობს გარკვეული ვალდებულება, რომელსაც ჩვენ ვიცავთ მთავარი პროკურატურის წინაშე. არსებობს გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ინფორმაციები, რომლის გახმოვანების უფლება არ აქვს ჩემი დაცვის ქვეშ მყოფს ბატონ ვლადიმერ ვედუკაძეს. აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ, სწორად გაიგებთ ამ ფაქტს და მე იმის პირობა შემიძლია მოგცეთ, რომ ნამდვილად, როდესაც უკვე საჭირო ჩათვლის გამოძიება, გაახმოვანოს ესა თუ ის დეტალი, ესა თუ ის ფაქტი, ან და მთლიანად დასრულებული გამოძიების შედეგები, თავად მთავარი პროკურატურა ამას დიდი წარმატებით და ყველა წესის დაცვით განახორციელებს. ახლა თქვენ, მე ვიცი, ყველანი იყავით მოვლენების სახლის პულსში, თუ როგორ დაბრუნდა ბატონი ვლადიმერ ვედუკაძე საქართველოში და მას შემდეგ რა მოხდა. მოხდა მხოლოდ ის, რომ მან მისცა ერთი ძალიან ხანგრძლივი და აუმწურავი ჩვენება მთავარ პროკურატურას. ამ ჩვენების შემდეგ გაიმართა სასამართლო პროცესი, სადაც 2000 ლარი გირაოს სანაცვლოდ ბატონ ვლადიმერს შეესვალა ახლოვანი გონისძება, პატიმრობა გირაოთი. აი, ეს არის სულ რაც დღეს მდგომარეობით არის ფაქტობრივი გარემოებები ამ საქმესთან დაკავშირებით და მზად ვარ უპასუხოთ მეც და ბატონ ვლადიმერიც ყველა იმ კითხვას, რომელიც დარწმუნებული ვარ დაისმება მხოლოდ იმ გადასახედიდან, რომ ჩვენი ინტერესია ყველას ერთად გაერკვეს მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. დიდი მადლობა. დიახ, ბატონო, როგორც ცნობილია, რამდენიმე საათის განმავლობაში ეკითხებოდით თქვენ, როდესაც ჩამობრძანდით საქართველოში. მესმის რომ კონკრეტიკისგან თავს იკავებთ და არ გცურთ ამაზე საუბარი გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ ისი თქმა შეგიძლიათ ამ ეტაპზე, ან ძირითადად რა მიმართულებით ქონდა გამოძიებას თქვენს მიმართ კითხვები, იყვნენ თუ არა დასახელებულები სხვა ყოფილი მაღალჩინო ცნობები, რომლებიც ამ გახმაურებულ ციხის სკანდალში ამ დრომდე არ ფიგურირებდნენ, თუ მიაწოდეთ გამოძიებას სხვა სახელი და გვარები, რომლებიც შეიძლება საზოგადოების საინტერესო აღმოჩნდა. ამის შესახებ განმარტა ქალბატონმა ელზამ. კი ბატონო, ამის შესახებ განმარტა ქალბატონმა ელზამ. მე არ მაქფლება სამწუხაროდ ვისაუბრო დეტალებზე, რა ჩვენება მივეცი გამოძიებას კონკრეტულ გვარსახელებზე და ბოდიშ მოგიხდით კონკრეტიზის გამო, მაგრამ გამოძიება მიმაჩნია, რომ მიდის დგას ორ კვალზე და საბოლოოდ გაეცემა პასუხი ყველა კითხვას და გამოიკვეთება ყველა ის დამნაშავე, ვისაც სული მიუძღვის რეალურად საერთო სისტემაში ასეთი სისტემური და თვითონ პრეზიდენტმა აღიარა სისტემური კრიზისის გამოწვევაში. პროკურატურა ფლობს ყველა დონის, ანუ ვიდეო მასალას, დოკუმენტურ მასალას, სრულყოფილ მასალას, ინფორმაციას, რაც შეეხება გამოძიებას. პროკურატურა ფლობს ყველა სახის მასალას. ვიდეო მასალა არსებობს ყველა სახის, რაც ჭირდება გამოძიებას, რაც დაეხმარება გამოძიებას სრულყოფილად გახსნა საქმე. რამდენ შესაძლებელი არის, რომ თქვენი ჩვენების საფუძველზე დადგეს სხვა თანამდებობის, ყოფილი თანამდებობის პირების პასუხისგებლობის საკითხი? ეს უკვე გამოძიების სწორ მიმართულებაზეა დამოკიდებული, მიდის გამოძიება სწორ გზაზე, ამიტომ გამოძიების ისევ გამოძიების ირგვლივ ტრიალებთ ამ კითხვაზეც. ბატონ ვლადიმერ, თქვენ პროკურატურამ ჯერჯერობით მოხსნა თქვენს წინააღმდეგ, შემდეგ საკმაოდ შეიძლება ითქვას საქართველოს პირობებში საკმაოდ მიზერულ თანხად 2000 ლარი გირაოს სანაცვლოდ გაგათავისუფლათ. ანუ რაც ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე, არ ხდება ეს ის ხშირად, აქენ გამომდინარე მინდა გითხოთ წინასწარი კომუნიკაცია რა როგორი იყო თქვენსა და პროკურატურას შორის და რა სახის გარიგებაზე არის საუბარი? არანაირ შეთანხმებას ჩემსა და პროკურატურას შორის არ ყოფილა. მე ვითხოვდი მთავარი პროკურატურისგან, ბატონ არჩილ კვილიაშვილისგან მოეხსნა ინტერპოლის წითელი ცირკულარი ძებნა, რაც დააკმაყოფილა და ისეც მადლობელი ვარ ბატონ არჩილის.
მოიხსნა ძებნა, ანუ მე მომეცა საშუალება თავი ამეცილებინა ურთვიან წინასწარ საექსტრადიციო პატიმრობას და დაბრუნებულიყავი საქართველოში. მე ვიცოდი რომ დამაკავებდნენ საქართველოში, მე ვიცოდი რომ მოხდებოდა ჩემი დაკითხვა, ვიყავდებოდი ზუსტად სულად მეთანამშრომლა გამოძიოს. შემიძლია დავამატო ერთი რამ. გაიჟღერა მიზერულმა თანხამ გირაოსთან დაკავშირებით. ჩვენ აქამდე მიჩეული ვიყავით და ეს იყო პრაქტიკა, რომ უნდა ყოფილიყო გირაოს თანხა ძალიან მაღალი და სწორედ ეს არის ჩვენი უბედურება. ადამიანი იყო ხოლმე დაჭერილი, ბრალდებული, აბსურდულ დანაშაულში. მას ემუქრებოდა შეკრებითობის პრინციპიდან გამომდინარე საკმაოდ მძიმე მსჯავრი, რაც იყო ფსიქოლოგიური ზეგავლენის ძალიან დიდი ფაქტორი და ადამიანი დგებოდა იმ მდგომარეობაში, რომ ის მზად იყო, სახკარი გაეყიდა და როგორმე ციხის კედლებისთვის თავი დაეღწია. დღეს ეს სიტუაცია არ არის. ჩვენ არამხოლოდ ვლადიმერ ბედუკაძესთან დაკავშირებით, არამედ სხვა უფრო ესეთი მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით, რომელთა ფინანსური მდგომარეობა ძალიან სოლიდურია, ვხვდებით ფაქტებს, რომ გირაოს თანხები აღარ არის ექვსნიშნა. ძალიან ლოგიკური არის, რომ ეს ასე ხდება. და რაც შეეხება თავად ვლადიმერ ბედუკაძესთან დაკავშირებით, ესე იგი ასევე პრაქტიკა იყო, რომ აუცილებელი პირობა იყო, ადვოკატი გახლავართ, ასეთი პრაქტიკა ქონია, აუცილებელი პირობა იყო, რომ ბრალდებულს ეღიარებინა დანაშაული, თუ კი დანაშაულს არ აღიარებდა და უფრო მეცაც ვიტყვი, იყენებდა დუმილის უფლებას, რაც კანონით არანაირად არ შეიძლება აღვიქვათ, როგორც ვთქვათ, ან თანხმობა, ან უარი. ამასაც კი, დუმილის უფლებასაც კი იყენებდნენ საიმისოდ, რომ შენ ეწინააღმდეგები გამოძიებას, და ეს იყო სადამსჯელო ფაქტი იმის საწინააღმდეგოდ, რომ ის მიმართ არ განხორციელებულ იყო რაიმე სახის შეღავათი, ან გირაოში ადამიანის გათავისუფლება, ან ასე შემდეგ. ანუ ბრალის აღიარება იყო მთავარი. ჩვენ შემთხვევაში პროკურატურის ასეთი დამოკიდებულება, ასე თუ გნებავთ და არ ვთქვით ლოიალური დამოკიდებულება, როდესაც მიზერული გირაო შემოვიდა პროკურატურა, აიხსნება მხოლოდ იმ ფაქტით, რომ ჩვენი მხრიდან კომუნიკაციის საშუალებებზე იყო ლაპარაკი. ჩვენ ადვოკატები ურთიერთობდით პროკურატურასთან, ჩვენ ჰქონდა მათთან მოლაპარაკება და გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, იყო აუცილებლობა, რომ დროზე დაბრუნებულიყო ეს ადამიანი, რასაც ხელს უშლიდა წითელი ცირკულარი ძებნა. ეს მოიხსნა, ეს ნაბიჯი გადაიდა. ამის შემდეგ ამ ადამიანმა არ დააყოვნა და დაუყოვნებლივ ჩამოვიდა. ჩამოვიდა თუ არა მის საჩვენება, ანუ ჩვენი მხრიდან ყველა ნაბიჯი რომ გადაიდგა, აქედან გამომდინარე გამოძიებამაც კიდევ ერთი ნაბიჯი გადმოდგა და არ შემოვიდა ისეთი არარეალური თანხი, რომლის გადახდაც ვლადიმერ ბედუკაძეს არ შეეძლებოდა. 2000 ლარიც კი ვლადიმერ ბედუკაძის ოჯახისთვის ნამდვილად არ არის ის თანხა, რომელიც დევს ახლა სადღაც უცბად გადავწუდებით და გადავიხდით. ეს 2000 ლარიც არის მოსაძებელი და ამას იმად გასაგონად ვლაპარაკო, ვისაც წარმოდგენა ჰქონდა, რომ თურმე ვლადიმერ ბედუკაძე ვიღაცის დაკვეთებს ასრულებდა და სოლიდურ თანხების ფასად მხოლოდ ეს მიზანი ამოძრავებდა. ეს არის სიცრუე. აქედან გამომდინარე მივდივართ იქამდეც, რომ ვლადიმერ ბედუკაძე ბრალს კი არ აღიარებს და პროკურატურა ამიტომ არის ლოიალური. ვლადიმერ ბედუკაძე თანამშრომლობს გამოძიებასთან, აწვდის მას ფასდაუდებელ ინფორმაციას და ეხმარება საქმის გახსნაში. სწორედ აქედან გამომდინარეობს ეს, ვთქვათ, დამოკიდებულება და ზირაოს თანხაც სწორედ იქიდან გამომდინარეა, რომ მათ მშვენივრად იციან, უკვე დარწმუნდნენ, რომ ვლადიმერ ბედუკაძეს არ ამოძრავებდა არავითარი ფინანსური და არც პარტიული და პოლიტიკური ინტერესები. ნამდვილად, ძალიან კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა. ასეთი მტკიცებულებები ნამდვილად არსებობს, რომელიც გააბათილებს კი არა, გააცამტვერებს ბრალს, რომელიც ვლადიმერ ბედუკაძეს წაუყენა. ვის აყენებულ ბრალს გულისხმობ? ზოდელა ვასახმობს, გაქვთიდან გაქცეულია და ადევში ვის აყენებულ ბრალს წინახელს გულის? არა, თუ არა ფიშულობა, მე ახალი ხელს. თუ შეგიძლია ერთი წუთი, თუ შეიძლება, მოდი აი ხა დავიწყებ თავიდან და გავყვეთ ლოგიკა. მე სამი თვითონ ის არის ბრალდებული, გაქცეულია. ბრალი წაუყენა ზოდელავას უწყებამ, წარმოიდგინეთ. და თავად ზოდელავა დღეს ამ დანაშაულში ბრალდებული. წარმოიდგინეთ ახლა როგორ ჟღერს ეს ბრალი. ამ ბრალის მიზანი იყო განეიტრალებულიყო ვლადიმერ ბედუკაძე,
ჩაყენებული იყო ისეთ მდგომარეობაში, რომ იძულებული გამხდარიყო ეღიარებინა, რომ ასეს კადრების გადაღება დაუკვეთა გარკვეულმა პოლიტიკურმა ძალამ, ამაში აიღო თანხა და დამთავრდა. ანუ ეს ნიშნავდა, რომ საშელახსრულების დაწესებულებაში კი არ მიმდინარეობდა წამება, სისტემური დანაშაულთან კი არ ჰქონდა საქმე. ამას შეკვეთით აწამებდნენ, შეკვეთით იღებდნენ, რომ ეს შემდეგ გამოეყენებინა გარკვეულ პოლიტიკურ ძალას. დაკვეთა ნამდვილად არ ყოფილა არანაირი პოლიტიკური ძალის, არანაირი პოლიტიკური ძალის დაკვეთა არ ყოფილა. ეს გამოძიება მას დაადასტურა. საიდანაც მიყავდა სპირო, თავიდან გამოძიებას, საიდანაც მიდიოდა გამოძიება, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალის მიერ იყო დაკვეთა და დამიკვეთა სამკადრების გადაღება. შემდეგ მოხდარიყო პოლიტიკური ძალის დისკრედიტაცია, დისკრიმინაცია და შემდეგ სხვა და სათანადო ღონისძიებების განხორციელება. მაგრამ მე ისთვის ვიღებდი ეს ბევრჯერ განმარტე, ვისი დავალებით ვიღებდი ბევრჯერ განმარტე და სწორედ აი მიმართულებით მიდის დღეს გამოძიება. და რატო ვიღებ? ეს ხდებოდა საპრობილის დირექტორის დავალებით გადაღება. სერემ სად მიდიოდა ეს კადრები? უკვე იქნება შემდეგ ეტაპი, როცა დააკავებენ საპრობილის დირექტორს, დაკითხავენ ბატონ მუხაძეს, აი შემდეგ ბატონ მუხაძეს შეეკითხებიან, სად მიქონდა ეს კადრები გადაღებული, ვის აჩვენებდა, ზემოთ რგოლით უკვე. ბატონო, ეს გამოძიების ვალიტესაც თქვენ საუბრობთ თქვენს უდანაშაულობაზე, ძალიან ხშირად ისმის ხოლმე კითხვა ერთ-ერთ კაცთან დაკავშირებით, სადაც ისმის თქვენი ხმა და სადაც არის სიტყვის შეურაცხყოფა პატიმრისადმი. ამასაც ესეც დავალები ხლა ის არალოგიკური გამოძიება, მე გავიტანე კადრებსაც მოვახდინე ჩემი თავის დისკრედიტაცია და მე თვითონ მოხდი გავხდი ბრალდებული, ესე იგი მე თვითონ გამოჩნდი გესოს მიყვა. ამაში ამ სიტყვის შეურაცხყოფას იმ კადრებში უარყო თქვენ, რომ ქონდა თქვენი ხმა და პატიმრების. თუ ეს ხდებოდა დავალებით, ესეც დავალება იყო. ნებისმიერ ჩემი ქმედება იყო ხელმძღვანელობის მიერ დავალებული. დაკვეთა. ვითხოვდი შეკვეთას გარკვეულ დროს, გარკვეულ ეტაპზე, გარკვეულ ვითარებაში. ნუ შეიცვალა ეს დროც, ვითარებაც და პერიოდიც. ნუ ახლა რაღაც საჭირო თო თანამშრომლო გამოძიებასთან და შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში. უმაშინ იყო ცი სიტუაცია, შეიძლება განვითარებული იყო მოვლენების სუ სხვანაირად, სუ სხვადასხვაგვარად. პირო თქვენ შეძლებელი იყო და ყოფილა კიდევ სხვა თანამშრომლების მიმართ განხორციელებული. კი ბატონო, ყოფილა ფიზიკური ზემოქმედებების საშუალებით და ზემოქმედებით მიღებული სხვა თანამშრომლების პრობლემით არასრულებიან დავალებებს ფიზიკური ანგარიშებით. არა, მე მაგას ვებ სხვა შეკითხვაზე გიპოსხეთ. დავიგე შეკითხვა. მე პატიმარი არ მიცემია, იმას არ ვადასტურებ. თუმცა ახალ პატიმარებს ვცემებ. აა, ამ შეკითხვაზე ეს ორი პატიმარი უცებ გამოსულები არიან გარეთ, თავისუფლებაზე არიან. აა, მე არ ვიცინაბობ, საერთოდ ჩვენება მე ვერ დავადასტურებ, მე არ შეიძლება ვიცა, ანუ ეს ჩვენები რომ ჩამორთმეულია ჩემს წინააღმდეგ, ყველა არის ჩამორთმეული წინა ხელისუფლების პერიოდში. ძულების წესს რა ხქია გამარტოთ? ანუ ძულები მე გადაგიოდეთ ეს კადრები თუ წინააღმდეგ იყოს და იგივე რამე ფიზიკური სახით ეწოვანი. ანუ აი ლოგიკურად რატო მიიღებით მაგათ რაღაცა ლოგიკა ხო ქონდა? ნუ მა ბევრჯერ გამარტე და ახლა ვერ და იგივე ალბათ დაუგებარია ჩვენ შეიძლება ჩვენ ბებრიგებთ ანუ რატო ვიღებდი, რატო ხდებოდა ამ კადრების გადაღება? მარტო მე არ ვიღებდი ამ კადრებს, ძალიან თოთ ამაზე გამარტება მისემულია და მარტო მე არ ვიღებდი ახლა კიდე მივიზგებთ რომ რაღაც გავახმაო რაღაც დეტალები გამოძიების. ანუ გადაღება ხდებოდა დაწესებულებაში, ამ დაწესებულ სხვა დაწესებულებში ხდებოდა გადაღებები. ეს ხო სტილი კი ბატონო მუშაობის, ანუ დისკრედიტად ხდებოდა კომპრომეტაცია მჯარდებულების დაშინება და შემდეგ გამოყენება მე ამ კადრების როგორც თავისუფლებას და ის თავისუფლებას გარეთ ყოფნისას იმ მჯარდებულის მიმართ. ანუ ორი ძირითადი გარკვეული კატეგორია პატიმრების, პატიმრების და კურდულტრაციის მიმდევარი მჯარდებულების მიმართ ხდებოდა ასეთი დამოკიდებულება და განხორციელება ასეთი იყო, რა თქმა უნდა, გადაღება და სხვა პატიმრების დაშინების მიზნით. კი ბატონო. კი ბატონო, შანტაჟის მიზნით ხდებოდა. შანტაჟის, დაშინების, იძულების და გამოძიებასთან თანამშრომლობის და ბრალის აღიარების.
Ուշիմ թավորմա պրոքրոր մայսա ուպրա ծիխեպշի ծամեպինց սխամետո դեպիշ է սախեպաց իտքա տավուշետու պատիմրպց մարխավնեքի սարգանտետա շենտեք հտեպտած մատի չէ ուրացխովազը սասուրորդի չույն դեպիս մի սախեպատաց չենտեք էս Tu še zva merti, gan mat da mi da gavak. Eto rande na cajn interesuje kde bez kontis. Da tu ne bolivar get sa dini vatim to. Zali je da bne uli. Asa zoga dođe martlac. Rusa zara se informira bili. A da mi ani zneli gasa gebija ra mohta realurak. Vladimir Vedukadze rode sa tihi stanam šromeli. Agmočila. Im situacijaši Դատգա պակտիս ինաշերում այի էս գաղթատ խորեմիս ծեսի կերա, մուշավիս ծեսի սաջել աղթլովիս դատեսել ուլ է բաշի։ Հոգործման գանմարդ առատգաներթը գաղմովան դա ամաս իդերվիտկոյի, մաշեմ դեկ մի իղո սիստեմուրի խասիատի, անուծ ամեպա մանամբեց կրեղոդա, ադամիանևիս դամցիրեպա, ագրամ սիստեմուրի խասիատի մի իղո, բաչո ախալայիաս մոսույիս շեմ դեկ։ Ակետան գաղոմ դինարե, Վլադիմիր Բեդուկաձե, դավուշատ, ադամիանի, ռոմելից արիս ամ սիստեմիս նացելի, դա մաս ավալիա, առավոպիցյալ ուրատ դա խելշեք ուլեպից, առամետ էսաց էսի շիգնիտ ասեցի, ռոմ էսունա գաղակետոս, դա առամ խոլոդ ման, Վլադիմիր Բեդուկաձե, թուկի գադացխոտ դարով, գայ է պրոտեստեմին այս պակտի, իրվելի վեշ եմ թվաշի, դղես չու են նամդույլ ադարգոցո դինեմ ուդա, վին արիս Վլադիմիր Բեդուկաձե, դա իս մինիմում խոլը սամսախույթան դատխովնի թիկնեմ ուդա, դա ուդի դեսի ռիսկից պասատ, գամո էտ անա, սաժել ախսուլեմիս դացեսեմուլեմի դան, ռասաց դաշտիր դա խանգձլիվի պերիոդի, ամ պերիոդիս մանձեզ է, Վլադիմիր Բեդուկաձեզ, շտիրդե բոդա, էտ համաշա, իս էտի ռոլի ռոմ, կիտքոս Իս մոնացիլի աբաս խանայրատ ես իկնեմոտա գաշի պրուլի մաշինում է, դա մաս չամո էրտմեղոտ է ես աշուղալեպա, վիդեո կամերա դա ասե շենտ է, ռոտիսա ձագրով դա ես մասալա, թենց արմոգիտ գենիաց, սաժել ախսլովի դա ձեսեպուլի Պրոցեսի, վիդեո պիրիս ռոմեսաց խալ մոյիքի տխավեր, դա ունդա ադգիլ զեիք ոս, ես ռամխելա ռիսկիս պասատ միդիոդալ ռամդենի խանի միմ դինարյովտա, ռոտեսաց Վլադիմիր Բեդուկաձեն, էրդի կադրիտ, որի կադրիտ ես պակտի, դա եկ իտխեպա, աբա ռոգոր խար, գետ կինա, արգետ, անու, թու ես ամգ շեք իտխույթ, արդահակ ոնքրետ է բինև, սիմ ադամիանց, ռախդեպա, միս թավս, արջանց աբա իսե դա, մեր է սամտքի ծեպելի գաղթեպա, կի բատոնով, գաշիշուլեպուլի, Ասի ապասև սամարդլ է բրիվատխով, այսիքի դանաշավոլի շեմատգելով արիս պակտի ռոմելիցման չայդինա, դա ռա միզնի թակեցև դա ամաս, թուկի ամա ադամիանիս միզան իկնե բոդա, ռոմ էց ամե բինա պատի մարի, դա են ծիրե բինա, շեքնա միստույս այսետի կոմպրոմատի, դա այս կոմպրոմատի շեմ դեկ բիղացիստույս միեցարով այս ադամիանի կոպիլի կո դամցիրե բուլի շե ուրած կոպիլի, էս սխաս շեմ թխովա, դա թուկի միսի միզանի իգորով, էս պակտ է բի դա էպիք սիրե բինա, մու է գրով է բինա դա գամո էտ անագարետ, ակուպ է չու են սխասակնե, Սամատլեպրիվի սիկետ է, ռոգորի ուպրո մետի դատգեպա, թկատ ռաշեմ թխովաշի ուպրո մաղալիա, իսրոմ ման ամկ ադրեպիս գամոտ անա, մուախերխա, թու իսրոմ չու են, թկատրոմ շենցիկ խար, խար ամդանաշավուլի ստանա մոնած իլ է, դա շեն ունդա դակսաջով,
აი სამართლებრივი სიკეთით ვიმსჯელობ. დია? შეიძლება თუ არა რომ მიზანმა გააბრწყოს, მხოლოდ მიზანს თვითონ მიზანმა ამ შემთხვევაში თუ დადასტურდა რომ ეს მხოლოდ ამ მიზნით. დია? მონაწილეობდა იგივე დანებაში იწერდა ვიდეოებს, შეიძლება თუ მიზანმა გააბრწყოს ბრალიობა. ეს სწორედ ის შემთხვევაა, მე ვფიქრობ მორალურადაც და მე მგონი სამართლებრივადაც რომ მიზანი როდესაც ამართლებს საშუალებას. სხვა საშუალებით ჩვენ ყველანი ვიყავით იმის მოწმე რომ უფლება დამცველები, ადვოკატები ძალიან ხმამაღლა ამბობდნენ იმას, რომ მიმდინარეობს წამება პატიმრების, მაგრამ ვიდრე ვიზუალში არ ნახეთ ჩვენ ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი მასალა, ჩვენთვის ეს იყო თითქოს რაღაცა გამოგონილი იყო, მერე მსჯელობა არის ეს თუ არა მართალი, მაგრამ როდესაც თქვენ ტელევიზიების წარმომადგენლები ბრძანდებით, თქვენ ძალიან კარგად იცით, რას ნიშნავს კადრი და ამისი დაჭვირთვა. როდესაც ეს მივიღეთ კადრების სახით, მაშინ მოხდა აი მართლა ასეთი წვავე რეაქცია საზოგადოებისაც და ყველა თუნდაც გნებავთ დღეს გამოძიების და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე კადრებს თქვენ კარგად იცით, ტელევიზიას ვის თუ არა ტელევიზიას კარგად ესმის, რას ნიშნავს კადრის მოპოვება. მოდით ასე ვიფიქროთ და ეს ასეც არის. მე რადგან დამცველი ვარ, ეს არ ნიშნავს რომ მხოლოდ იმიტომ ლაპარაკობ რომ გავამართლო ვლადიმერ ბედუკაძე. არსებობს კიდევ მორალური მხარეც. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ კარგად ვიცნობ საქმის მასალებს, რომ ეს იყო მხოლოდ ერთადერთი შანსი და საშუალება ამ ადამიანს მოეპოვებინა ეს კადრები და გაეცნო საზოგადოებისთვის. რის შემდეგაც აი ეს შედეგები მივიღეთ, რის ფაქტის წინაშე დღეს გავართ. ანუ გამომჟღავნდა რეჟიმის ხასიათი და ის სისტემური დანაშაულობები, რაც ამ რეჟიმის პირობებში ხდება. შეიძლება თავი რეჟიმი იყოს, განსაკუთრებული ძალა შეგელია ფაქტების მიერ პანკონი. განმარტა ბატონმა ვლადიმერმა, რომ ეს იყო პოლიტპატიმრების მიმართ პირველ რიგში და ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს მიმდევრების მიმართ. და ასევე აი ამ გადაღებულ ფირებს ჰქონდა დაწუთვა, რომ ახალი პატიმა რომ შემოვიდოდა, მას უნდა ცოდნოდა რა მოელოდა იმ შემთხვევაში, თუ კი ის არ დაემორჩილებოდა ციხის ადმინისტრაციას. დამორჩილებაში ვგულისხმობ, მოვა ადვოკატი, შეგეკითხება როგორ ხარ, შენ ამის შესახებ იტყვი, ისევ აქ ჩამოხვალ. აქედან გამომდინარე ადამიანები იყვნენ პირ გაკერილები, ხმას ვერ იღებდნენ ვერც პატიმრები და ასე შემდეგ. ასევე ციხის ადმინისტრაციის, ციხის თანამშრომლები, არა მხოლოდ ვლადიმერ ბედუკაძე, როგორც მან განმარტა, იქ ვინც მუშაობდა ყველა ნებისმიერ ცვლაში, ნებისმიერი თანამშრომელი ხდებოდა იძულებული ეს გაეკეთებინა. თუ კი მას ეს ამას დაავალებდეთ, ხო? მაშინ თუ კი ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვლადიმერ ბედუკაძე არის დამნაშავე, ან ის 2-3 ადამიანი, რომელიც დღეს ამ ბრალდებით არის დაკავებული, მაშინ ამ ნიშნით ჩვენ უნდა შემოვარტყათ, ესე იგი, გალავანი ყველა სასჯელ აღსრულების დაწესებულებას და ყველა, ვინც იქ მუშაობს, გამოვაცხადოთ ამ ნიშნით ბრალდებულად. ეს სისტემა, სისტემურ დანაშაულთან როცა გვაქვს საქმე, პასუხისმგებლობა არის იმ ადამიანების, ვინც ეს სისტემა შექმნა. მოდი ასე მივსჯელოთ. ეს დავამატებ უკაცრავად, თქვენ ახლა მიგყავთ საქმე, მე თქვენ რაღაცნაირად წარმოჩინოთ, დავნაშავეთ და ბრალდებულად. არა, მე შემიშვი საბეჭდლებოში შემეთნა, დავნაშავეთ რო იყო, ბრალდებულის რო იყო და სულ არასწორი მართულებით წავიდეს გამოძიება და სულ რაღაც აი ესე რაღაც საჯელი მომესაჯოს. მე მაინც მაყოფილი ვარ და მე მაინც თავს თვლი მიზანს თვლი მიღწეულად, რომ ციხეებში ცემა წამებისა ადამიანური მოპყრობის ფაქტები შეწყდა. თქვენ ვინმე სკეჩი გეპარებათ, რომ არცერთ ფაქტები არ არსებობდა? რა თქმა უნდა, მე თვითონ გავხდი ბრალდებული. მე თვითონ ჩავიგდე თავი საფრთხეში ასეთი კადრების გამოტანა. Ну, ეხლა მე ბრალი მედება თქვენ ყველა მეკითხებით ფაქტებს ამ კადრებზე და ხდება და ჩემი დაყვანა ძალიან დაბალ დონეზე, რომ შენ ხალ დავნაშავე და ანუ ხდება ბატონო, ერთ დავამატებ წეღანდელთან დაკავშირებით. აი მაგალითად წარმოვიდგინოთ სიტუაცია. მოდის ჩემთან ადვოკატთან, როდესაც ადამიანი ასეთი დიდი ნაბიჯის გადადგმას ფიქრობს, ის აუცილებლად უკავშირდება, რა თქმა უნდა, ადვოკატს, რომელიც ურჩევს, რა გზით შეიძლება წავიდეს. მას რომ დაუშავთ, ჩემთვის ეჩვენებინა კადრები, სადაც თვითონაც ჩანს, ხო? თუ ესე იგი, მე მივცემდი, დაუშავთ, შეიძლება მე ჩემი მიზანი ადვოკატის რა არის? დავიცვა ჩემი დასაცავი პირი და მას განუმარტო, რომ აი ამ კადრების გავრცელების შემთხვევაში შენ თავად იქნები ბრალდებული. არის ამის
ვარაუდი და შენ მოგიწევს მკიცება, რომ რატომ აკეთებდი ამას. Და შეიძლება მერჩია, რომ მოდი ახლა ამ ყველაფერს თავი დაანებე, თუ არ გინდა პრობლემები, დაანებე თავი, არავინ იცოდა და არც არავის ეცოდინება. ხო გასაგებია? ხო წარმოგიდგენიათ, რომ ვლადიმერ ბედუკაძე არ ატოვებს იმ შტაბის ჭრილებას, რომ ესე იგი არ ცოდნოდა იმის შესახებ, რომ თვითონაც რომ მონაწილეობს, ეს მას პრობლემა შეუქმნა. მაგრამ მისი მიზანი, რომ გამომჟღავნებულიყო ეს ყველაფერი, უფრო დიდი აღმოჩნდა, ვიდრე იმის მოლოდინის შიში, რომ მას რაიმე პრობლემა შეექმნებოდა. ბრალდების სახით, დაპატიმრების სახით, ოჯახზე ზეწოლის სახით თუ სხვა ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ფაქტის სახეზეა, რომ ადამიანმა ყველაფრის რისკის ფასად, თვითონ საკუთარი პიროვნების, საკუთარი იმიჯის, სიცოცხლის თუ ყველაფრის ამის ფასად, ეს ნაბიჯი გადადგა. დღეს თანამშრომლობს ის გამოძიებასთან და კიდევ ეხმარება, რომ ბოლომდე არამხოლოდ ის, რომ ეს წამება ხდებოდა, არამედ კიდევ რა ხდებოდა. ამასთან დაკავშირებით მიიღოს გამოძიებამ ინფორმაცია და დამთავრდეს, ამოიძირკოს, სწორედ ეს სარეველასავით ხან სადამოყოფს თავს და ხან სადამოყოფს თავს, აქედან გამომდინარე ამ შედეგებს, ამ საქმის ჩევაში ხო არ უნდა ვიყოთ მთელი ცხოვრება. ხო შეიძლება ერთხელ დასამუდამოდ გაირკვეს რა არის და იცოდეს თუნდაც ახალმა ხელისუფლებამაც, რომ მსგავსი არ გამეორდეს, თორემ კიდევ გამოჩდება მეორე ვლადიმერ ბედუკაძე, რომელიც იძულებული გახდება იყოს თანამონაწილე ამ ყველაფრის, მაგრამ შემდეგ ეს გარეთ გამოიტანოს. ანუ საზოგადოებრივი აზრი უნდა მომწიფდეს ალბათ და საიმისოდ, რომ თუ კი ჩვენს თვალწინ ხდება დანაშაული, ჩვენ ეს დანაშაული რაღაც ფორმით, რაღაცნაირად, როდისღაც უნდა მოახერხო და ვამხილოთ. ეს არის მისი მოქმედება. რაც შეეხება თვითონ სამართლებრივად როგორ განვითარდება მოვლენები, მიმდინარეობს გამოძიება, ინტენსიურად მიმდინარეობს გამოძიება, ძალიან სწორი მიმართულებით მიმდინარეობს გამოძიება. ჩვენ გვაქვს ნდობა სამართალდამცავი ორგანოს, ამ შემთხვევაში პროცესის წარმოებელი ორგანოს, პროკურატურის მიმართ, და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთივე ნდობას დაიმსახურებს მომავალში სასამართლო. მე მინდა ხაზი გაუსვა ბადრი კოჭლამაზაშვილის განჩინების, ესე იგი კანონიერებას. ბადრი კოჭლამაზაშვილი არის, რა თქმა უნდა, ძველი სისტემის მოსამართლე. ჩვენ ვიცით, რომ ეს მოსამართლებიც გახდნენ, ბატონო, ამ დაუძლეველი ძალის ზემოქმედების ქვეშ მუშაობდა ყველა პრაქტიკულად. ფორს მაჟორში ვიმუშავეთ ამდენი ხანი. იყო სისტემა, რეჟიმი, რომელიც ყველაზე ახდენდა ზეგავლენას. რა თქმა უნდა, თუ კი არის ლაპარაკი იმაზე, რომ ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელშია სასამართლო და ასე შემდეგ, ხომ ჩვენ ფაქტის წინაშე დავდექით, რომ შეიძლებოდა სასამართლოს არ გაეთავისუფლებინა იგი პატიმრობიდან და დაეტოვებინა ამა თუ იმ მიზეზით. მიზეზებს მოძებნიდნენ, მე არ მიდა ახლა დავაკონკრეტო, რატომ შეიძლებოდა, რომ თქვა, თუნდაც ეთქვა სასამართლოს, რომ იცით რა, 2000 ლარი ძალიან ცოტაა საიმისოდ, რომ ჩვენ არ ვიმედოვნებდეთ, რომ ეს ადამიანი ამას გაექცევა, გირაო. ხო, ბადრი კოჭლამაზაშვილმა მე ვთვლი, რომ მიიღო საეტაპო გადაწყვეტილება, ესე იგი და დამოუკიდებლობის სუნი დადგა სასამართლოში. პირველად იყო, როდესაც მე ვიდექი პროცესზე და ველოდებოდი განჩინებას და მე მქონდა მოლოდინი, ნეტად როგორი იქნება ეს განჩინება. ანუ მე უკვე მივეჩვიეთ ჩვენ, რომ აუცილებლად ტყუანია თუ მართალია სასამართლო განაჩენი არის გამოუკუნებელი. თუ კი ეს ასე უნდა, ვინმეს და ეს არის ხელისუფლება. აი აქ ვიგზელი. ასე რომ მოდი ახლა ვიმედოვნება ვიქონიოთ, რომ გამოძიება იქნება ობიექტური და თუ კი გამოძიება იქნება ობიექტური, გამოიკვეთება დამნაშავეც, მართალიც. დამნაშავე ვერავინ შეიძლება იყოს, სანამ მას არ იტყვის სასამართლო. ხო მართალია, სასამართლომდე მივდივართ გამოძიებით. გამოძიება რომ იქნება ობიექტური, ბრალი ვის მიმართაც იქნება წარდგენილი, დარწმუნებული ვარ, ეს ბრალი გამყარებული იქნება მტკიცებულებებით. აი მე ვილაპარაკოთ, ვინ იქნება ბრალდებული და გვექნება თუ არა ჩვენი ფაქტი და ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ ვლადიმერ ბედუკაძის ბრალეულობაზე უნდა ვილაპარაკოთ. პროცესი გადაიდო, წინა სასამართლო პროცესი იყო დანიშნული, რა ჩემი ინფორმაციით ის ერთხელ უკვე დახანგრძლივდა ეს ვადა და თებერვლის თვეში იყო ჩანიშნული, მაგრამ არ ვიცი ახლა გამოძიება ასწრებს თუ არა იმ პერიოდისთვის, როდესაც წინა სასამართლოს თემა დანიშნული გამოძიების დასრულებას, იმის გამო რომ საქმე არის მრავალ პერსონაჟიანი და მრავალ ეპიზოდიანი და არ გამორიცხა რომ შეიძლება ამ არსებითი განხილვის დღემ გადაიწიოს კვლავ, თუმცა ეს ჩვენ არ ვიცით და გახდება ალბათ მალე ცნობილი. ამ ეტაპზე მხოლოდ ეს არის, რაც შეიძლება გვეთქვა.
ყველა იმ პირს დაკითხავს პროკურატურა, ვის შესახებაც არის ჩვენებაში, ვის მიმართაც ვლადიმერ ბედუკაძის ჩვენებამ საწინააღმდეგო ფაქტი დააფიქსირა, ანუ შეიძლება საჭირო გახდეს პირთა დამატებითი დაკითხვა, ხელახალი დაკითხვა, არ გამორიცხავ თავად ვლადიმერ ბედუკაძის დამატებითი დაკითხვაც. ანუ ეს პროცედურებია, პრეროგატივა არის სამ ყველაფრის. კი ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვაა. სწორედ ეს კიდე ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ჩემი ჩამოსვლის საქართველოში, რომ ხარი დამეჭირა და სულიერად რეალურად ხარში დამდგარიყავ იმ ადამიანს, რომელიც დღეს საპრობილეშია და აუცილებლად მე თხოვე და აი ამ ეს სწორედ ეს დეტალებსაც მე გავახმაურებ, თხოვე გამოძიებას და ახლაც მიმართავ გენერალურ პროკურატურას, სტარ პროკურატურას დააყენო შემდგომლობა და მოითხოვოს მოსთხოვოს სასამართლოს აკვეთი გონძიების შესვლა ბორის პავლოვას მიმართ, რომელიც ჩემთან ერთად. რა პასუხი მიიღეთ პროკურატურის? ბორის ფარულავა და ლევან ხალაძე, ორივე ისინი ადამიანები, რომლებიც მონაწილეობდნენ შენაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ეგრეთ დადგმულ სპექტაკლში, როდესაც აიყვანეს საგანში, აცემინეს ორი პატიმარი, ეს ცემა გადაიღო ერთმა განყოფილების სხვადასხვა თანამშრომელმა ლევან ფურცხვანიძემ, რომელსაც მის წააღიარებით ჩვენება შემდგომ ეს თქვენიცით ჩემსა და ბატონ ღარებაშვილის შორის ურთიერთობისა და თანხის შესახებ. აი სწორედ აი ამ დადგმულ სპექტაკლში სენეფი ჩანს ხალაძე და ფარულავა, რომელიც დღემდე რჩებიან საპრობილეში. თუმცა ზეწოლის შედეგად არ მე გულისხმობ ფარულავას. ხალაძე დააკავეს როგორც იმის გამო, რომ ჩემთან მეგობრობდა და ჩემთან მეგობრობის გამო მოხდა ხალაძის და ფარულავას ერთად აყვანა და ერთად ზოგადად შეერჩეული იქნა ჩემი მეგობრები და ჩემი თანამოაზრეები. ბატონ ვლადიმერ, როდესაც პირველად ციხის კარი გაიყო ჟურნალისტებისთვის იმ სკანდალის შემდეგ და შევედით ჩიგნით, მზავდებულები, რომლებიც ეზოში დაფხვდნენ, უმეტესობა მათგანი თქვენს ერთ-ერთ მოძალადედ გასახელებდა. უმეტესობა მათგანი რომელი მანდა ერთ-ერთი კადრი არც რომ ატრიალებდა, ატრიალებდა Real TV, რომელიც ძალიან ხშირად და ძალიან ხომ მზავდებული იყო ეს ნამდვილად? არ ვიცი, მე მზავდებული იყო არ იყო ერთო, მაგრამ ერთი კადრი რაც მე ვნახე, სწორედ ეს კადრი იყო, რომელიც ხელზე დაიხვია მაშინ მასმედია მატერიალი ადრიალა, აი აღნიშნული მზადებულის მათაც შესაძლოა მე ვიყო გადაწყვეტილება და მომატებს მზადებულს. ანუ შეიძლება რომ ამშავდებულს უჩივო ცილის წამებისთვის. კარგით. და ბოლოს შეგიძლიათ მე მესმისო თქვენ დღეს არაფერს არ აკონკრეტებთ, ძირითადად პროკურატურისგან გამისამართეთ, მაგრამ მაინტერესებს გარდა იმისა რომ მიეცით სიტყვიერი ჩვენება პროკურატურას, სხვა სახის თანამშრომლობაზე, რა თანამშრომლობაზე არის საუბარი? გარდა იმისა რომ ჩვენება მიეცით. ანუ რაღაც მტკიცებულებებზე თუ მიუთითეთ რაიმე ჩანაწერები, ანუ ჩანაწერების მიწოდებას, ახალი ჩანაწერების მიწოდებას ადასტურებთ თუ არადასტურებთ? ყველა სახის მტკიცებული ვეკ არის, ვიდეო ჩანაწერიც არის, აუდიო ჩანაწერიც არის. ბაჩო საუბარია რომ ერთ-ერთ ვიდეო ჩანაწერში უშუალოდ არის ბაჩო ახალაია დაფიქსირებული. შეგიძლიათ თუ არა დაადასტურებთ? ძალიან რამაც შეიძლება. არა, ვერ გახსნათ პასუხს. და აქვე გეტყვით, მას ერთ-ერთ ჩარტას გავიხსენებ, ერთ-ერთ ათზე თქვენ საუბრობდით ჟურნალისტთან, რომელსაც დაუდასტურეთ, რომ კი ბაჩო ახალაია ესრებოდა, ეს იყო ვამბობ ციხის სკანდალამდე პერიოდი დროს. მაშინ რატომ დაუდასტურეთ მას ეს ინფორმაცია? ბატონო, ეს ინფორმაცია ბევრჯერ გავაჟღერე და ყოველ გამორებ ეს გამოძიება, ეს ინფორმაცია ბევრჯერ მითქოს. ანუ ჩვენებაში, ოფიციალურ ჩვენებაშიც მიუხარით რომ ახალაია ბევრჯერ მონაწილეობდა, მონაწილეობა მიუღია მე ვიქცა პრობილეს შემოსახლებისა და პირადად ხელმძღვანელობდა და მონაწილეობდა პატრიოტული შემოწმება. ბატონ ვლადიმერ, ხშირად არსებობს ხოლმე ესეთი უბრალოდ ვრცელდება ინფორმაცია და საზოგადოებას აინტერესებს, მინისტრი იმ დროს იყო ხათუნა კალმახელიძე და არც დაკითხულა დღემდე. თქვენი ჩვენების შემდეგ ხო არ დაიკითხება ხათუნა კალმახელიძე? ეს გამოძიების პრეროგატივა. კარგი. თქვენ მიუთითებთ გამოძიებას და დაიკითხა ხათუნა კალმახელიძე? თუ პრეზიდენტმა განმარტა რომ ეს იყო სისტემური სისტემა, მაშინ სისტემის ხელმძღვანელი იყო ქალბატონი ხათუნა. Ну, მაშინ პრეზიდენტი თვითონ მოითხოვს ქალბატონ კალმახელიძის დაკითხვას, ესე გამომდინარეობს, ხო? თუ სისტემური კრიზისი დავარქვით, მაშინ სისტემის კრიზისის ხელმძღვანელი დაიკითხოს, უნებრიოდ. და ბატონ ვლადიმერ, თქვენ ან თქვენს ადვოკატსაც გითხავთ, როგორ გონიათ სიტყვიერი შეურაცხყოფისთვის გარკვეული პასუხისგებლობა ხომ არ შეიძლება დადგეს? იურიდიულად გეკითხებით, მე არ ვიცი და მხოლოდ ამიტომ მასალაში, სადაც რომელიც გავრცელდა და რომელიც ბატონ ვლადიმერის გადაღებულია, ის სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებს მშავდებულებს. ხომ არ უნდა დადგეს რაღაც გარკვეული პასუხისგებლობა სიტყვიერი შეურაცხყოფისთვის, როდესაც ქართული გამონდებლობით ეს დაშადია? თუ კი გამოძება ჩათვლის, მე კიდევ ხასუსამ, არსებობს კანონი, რომელსაც გვერდს ვერ აულით, ხო?
გასაგებია. გამოძიებით უნდა დადგინდეს რატომ და რა მიზნით. მე მოგახსენებ, დანაშაულის ჩადენას აქვს მოტივი და მიზანი. სხვანაირად მხოლოდ ფაქტით დანაშაული არ ფასდება. დანაშაული უნდა იყოს ჩადენილი ფაქტი, ამ ფაქტის ჩადენის მოტივი და მიზანი. თუკი გამოძიებით დადგინდება, რომ ვლადიმერ ბედუკაძის მიერ ჩადენილი ქმედება, თუნდაც სიტყვიერი შეურაცხყოფა და ამის მოტივი და მიზანი იყო ადამიანის წამება და დამცირება, მაშინ უნდა დადგეს პასუხისგებლობა. თუკი ამ ქმედების მოტივი და მიზანი გახდა სხვა და ეს დადასტურდება გამოძიებით, მაშინ უკვე სხვა საქმე, სხვა ფაქტთან გვაქვს საქმე და დანაშაულის შემადგენლობა არ არსებობს. არა, ეს მე არ შემინახავს კადრები და ამ ზუსტად ამ მიმართულებით მიდის გამოძიება. აი რა მოტივით, როგორ რანერად მოხდა ამის დამთხევა, სწორედ აი მიმართულებით მიდის გამოძიება. დამთხევასთან გამორიცხული. და კიდევ ჩაგეკითხებით ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუს, რომ თქვენ მადლობა ქალბატონ თეატრ ლუკიანს გადაუხადეთ. ის იმისთვისაა, რომ გარკვეული გარანტიები ხომ არ მოგცათ? გარანტიები არავის არ მიუცია, გარანტიები. მე მადლობა მოუხადე, რომ მონაწილეობა მიიღო ჩემს მართ ინტერპოლის გამოძიების ცენტრის მოხს შეწყვეტის საქმეში. და ერთიც ბატონ ვლადიმერ, ეს კადრები ხშირად ასოცირდება ასევე როგორც თქვენთან, ასევე ობიექტივის წარმომადგენელი ქალბატონ ირმა ინაშვილთანაც, რომელმაც ის დააკავშირეს ამ კადრებთან. როგორც ცნობილია, ამის შემდეგ თქვენ შორის იყო გარკვეული უთანხმოება ამ ეტაპზე. ამოწურულია თქვენ შორის კონფლიქტი თუ აი რა საკითხზე იყო ეს უთანხმოება, როგვითხრა? კონფლიქტს არ დავარქვე მაგას, ამას არ ქვია კონფლიქტი. და მას სხვა ფესვები აქვს და სხვა იდამოს. მოდით გეტყვით ამის სიმართლე, ამ სწორედ ამ ხრივ მათას მიდის გამოძიება და ძალიან. ანუ გამოძიება დაინტერესდა თქვენი ინტერესების. არა, ასე შეიძლება. კონფლიქტი არ ქვია ამას, ძალიან თუ სხვანაირად. ეს გამოძიების ინტერესთან გამოძიება. ანუ კიდევ ჩაგეკითხებით, ანუ ირმა ინაშვილს სხვა მასალები ქონდა და თქვენ სხვა მასალები არ არის, თქვენ მიაწოდეთ. მე განმარტა, რადგან არსებობდა როგორც ამობდნენ და გახმაურებული არის რამდენიმე წყარო და ასე შემდეგ, ბატონი ვლადიმერი გულისხმობს, რომ ამ მიმართულებით მიდის გამოძიება და ეს წყაროები და წარმომავლობა ამ მასალების საიდან იყო, რატომ იყო, როგორ იყო, ხო? ეხლა ჩვენ ამის შეფასება არ შეგვიძლია და არც არავის ვერჩით ეხლა ჩვენ და ნუ გაიგებს ამას მასმედია ისე, რომ ჩვენ ვინმეს უპირისპირდება, არავის არ უპირისპირდება ვლადიმერ ბედუკაძე აცხადებს, რომ მას ჰქონდა კადრები, გამოიტანა და ეს კადრები გახლოვა და შემდეგ მერე როგორ დაიყო, რატო დაიყო, ეს გესმით, რომ ხანძლივი გამოძიების საგანია. ჩვენ არ ვიცით ამ ეტაპზე და რომ ვიცოდეთ, არ შეგვიძლია გავახმოვანოთ. აქედან გამომდინარე, მე ერთადერთი განცხადება შეიძლება გავაკეთო კიდევ ერთხელ დასასრულისკენ. არსებობს ესეთი შეკითხვა და თქვენ ეს შეკითხვა არ დაგისვათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, უბრალოდ სხვა რამ უფრო გაინტერესებდათ და დღეს ეს შეკითხვა დაისვა სხვა ეთერში. რამდენად დაცულად გრძნობს თავს ვლადიმერ ბედუკაძე, ამდენი ინფორმაციის მატარებელი ადამიანი. მე მიმართავ შუამდგომლობით, მიმართული მაქვს შუამდგომლობით პროკურატურისთვის დაცვის სპეციალურ ღონისძიების გატარების შესახებ ვით თავად ვლადიმერ ბედუკაძის და მისი ოჯახის წევრების მიმართ. ეს აუცილებლად არის საქმელი და ამას დააკმაყოფილებს იმედი მაქვს მთავარი პროკურატურა და ასევე ერთი განცხადება მინდა გავაკეთო ყველას მიმართ, ვისაც შეიძლება მოლოდინი ჰქონდეს იმისა, რომ ხვალ და ზეგ ამ მიმართულებით მიაკითხავს ვინმე და ჩვენებას ჩამოართვეს, ან რაიმე კავშირში არის აი ამ ყველაფერთან, ვის გამოც ეს სკანდალი აგორდა და ვისაც სასურველი არ არის ვლადიმერ ბედუკაძე იყოს ცოცხალი. მოდი ასე ვიტყვი. ანუ იყო ერთგვარი მუქარა, რაც ჩამოხდა. არა, მუქარა არ ყოფილა, მაგრამ მე ვურჩევ ყველას, რომ ეს მუქარა ნუ იქნება. მით უფრო მუქარის განხორციელების მცდელობა, იმიტომ რომ ყველა ის ადამიანი, ყველა ის ფაქტი უკვე ცნობილია გამოძიებისათვის, ვისაც შესაძლოა ასეთი სურვილი გაუჩნდეს, რომ ვლადიმერ ბედუკაძის ლიკვიდაცია მოახდინოს და ამიტომ ამ კლასზე გასვლა ვინ შეიძლება ეს გააკეთოს და ვინ დაემუქროს, ან მით უფრო შეასრულოს ეს მუქარა, იქნება ძალიან მარტივი ამის დადგენა. ასე რომ
პრობლემებს ნუ შეიქმნის ის ადამიანები, ვის გასაგონადაც ახლა მე ამას ვაკეთებ. ბოლო შეკითხვა ბატონ ვლადიმერ, თუ შეიძლება თქვენი ქვეყანაში არ ყოფნის გამო გავრცელდა ინფორმაცია, რომ ერთ-ერთმა ქართველმა ფიზიკური შეურაცხყოფა მოგაყენეთ. ეს ალბათ გამოძიების ინტერესები არ არის და ან რო უარყოთ, ან რო დაადასტუროთ. მოგაყენეთ თუ არა ფიზიკური შეურაცხყოფა? ბატონო, თვითონ მისცა ამ ადამიანმა აღიერებითი ჩვენება და მე რა თქმა უნდა კომენტარი გავაკეთე. და თქვენ ადასტურებთ რომ მისცა აღიერებითი ჩვენება და აღიერებითი ჩვენება. თქვენი ინფორმაცია გვაინტერესებს, ანუ რეალურად მოგაყენათ ფიზიკური შეურაცხყოფა. მიზეზი რა იყო ბატონო? ამას თავში ვიკავ. მადლობა. თავში ვიკავ. მადლობთ. დიდი მადლობა. Thank you.